მე ძალიან მიხარია რომ ვარ სკოლაში. პირველი მასწავლებელი, პირველი კლასი, პირველი მერხი, პირველი ემოცია, მოგონებები, რომელიც ცხოვრების განმავლობაში გახსოვს და გონებაში ილექება. სკოლა ის ის გარემოა, რომელსაც თითოეული ადამიანის წარმატებაში განსაკუთრებული ადგილი უჭირავს. მოლოდინებით სავსე პირველკლასელებს კი სკოლა სადუნმა უკვე უმასპინძლა. ხო, ვახ, მადლობა სკოლა. ერთ-ერთი და ყველაფრის. მომეწონა სკოლა. დავიმეცადინე და ასე ვისწავლე. 2003 წელს დაარსებული სკოლა სადუნი უკვე მე-11 გამოსაშვები წლისთვის ემზადება. აღსანიშნავია, რომ მათთან ბაღის ასაკიდანვე ინკლუზიური სწავლებაც არის. მიიღეთ საუკეთესო მოსწავლეები, აქედან ნაწილი ჩვენი გამოზრდილია საბავშვო ბაღიდან გამოვიდნენ და ჩვენი უნარჩვევები საუკეთესო თავთ უკვე ცნობილი. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ეს პირველი დღე, სასწავლო წლის დაწყება. ყველას გილოცავთ. ყველა პირველ კლასელს, წარმატებულს და ნაყოფიერ წელს ვისურვებ. სახელწოდება სადუნი სულხან საბა ორბელიანის ლექსიკონიდან მოდის და მრავალი ენის მცოდნე ადამიანს ნიშნავს. ამიტომაც მათთან ინგლისური, გერმანული, ფრანგული და ესპანური ენები ისწავლება. მშობლები კი, რომელთა შვილებიც სადუნში სწავლობდნენ ან ახლა იწყებენ სწავლას, განსაკუთრებული დამოკიდებულებით გამოირჩევიან სკოლის მიმართ. მე ჩემ შულთან ერთად პირველ კლასელი გავხდი, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი ემოციებით ვარ დატვირთული და ამ სკოლის ძალიან დიდი იმედი მაქვს, ძალიან მიყვარს და ყველაფერს ვუსურვებ ბედნიერ სასწავლო პროცესს, რაც შეიძლება დახუძლული სწავლით. დღევანდელი დღე ემოციურია პირველი კლასელებისთვის, რა თქმა უნდა, და ჩემთვის. მე ვარ მე-12 კლასის მშობელი. ჩემი შვილი გადავიდა მე-12 კლასში. ორივე შვილი მყავს 2 წლიდან აქვს და მე ამაყება, რომ ჩემი შვილები არიან სადუნელები. წინ 12 გამორჩეული წელი იცდის, რომელსაც სკოლა სადუნთან ერთად მისი როგორც ახალი, ასევე ძველი. ჯერ კიდევ სადუნის ბაღის აღსაზრდელები განსაკუთრებულად გაატარებენ.